PMG. Rubriki sponsoria inquadrate. Rubriki sponsoria Dirsi. Mashtaburi satsxorobeli kompleksi Tbilisi. Rubriki sponsoria Terasa Jgupi. Კომპლექსში დირსი ქალაქი ქალაქში სტარტაპებისათვის და მეწარმეებისათვის სამუშაო სივრცე მოეწყობა. სამშენებლო კომპანიამ გადაწყვეტილება დამწყებ ბიზნესებისათვის ხელშესაწყობად მიიღო. ამაზე ჩვენ მხოლოდ ცირე ანონსი ჰქონდა, BMG-ს მკითხველი წაიკითხავდა კიდეც ამარაჩვეულებრივ ამბავს, თუმცა ვინ და როგორ გამოიყენებს ამ შესაძლებლობას, ამაზე უფრო დეტალურად და მეტ ინფორმაციას ლიკა ქარდავას რუბრიკაში დღეს მისი სტუმარი ქეთი ფაჩული აშჯურჯია დირსის საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი ისაუბრებს. მივესალმები ქეთისაც და ლიკასაც და წარმატებულ დიდი მადლობა ანი, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. მართლაც რომ ძალიან საინტერესო ექსკლუზიური შეთავაზებით გვესტუმრა ჩვენ კომპანია აშჯორჯია, პროექტი დირსი და ეს შეთავაზება არის, ასე ვთქვათ, სოციალური პასუხისმგებლობის საუკეთესო მაგალითი, რომელიც ეხმარება, როდესაც ბიზნესი ეხმარება დამწყებ ბიზნესებს. თან იმ ფონზე, როდესაც საქართველოს doing business-ში დაწინაურდა მეექვსე პოზიციაზე და ამ დაწინაურების ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, კრიტერიუმი იყო ახალი ბიზნესების დაწყება, ალბათ მაყურებელი დამეთანხმება, რომ ბიზნესის დაწყებასთან ერთად მისი შენარჩუნება არანაკლებ მნიშვნელოვანია. სწორედ აი ამაზე მორგებული პროდუქტი ძალიან დროულად წარმოადგინა კომპანია დირსმა. ქეთი, დიდი მადლობა რა ხარ ჩვენთან ერთად, ჩვენთან სტუმრად. გაგვაცანი რაშია თქვენი შეთავაზება და რას თავაზობთ აი ამ, ასე ვთქვათ, მომავალ ზალას, რომელმაც უნდა შექმნას საინტერესო ბიზნესები და ჩვენი ეკონომიკა გაა ლეატოს. კომპანია აშჯორჯია დირსი მცირე მეწარმეებს, სტარტაპერებს სთავაზობს ყველაზე ხელმისაწვდომი შეთავაზებით ვართ მათ მიმართ და სთავაზობთ ჩვენს ქალაქში სამუშაო სივრცეებს. ჩვენ ამ პროექტის პრეზენტაცია გავაკეთეთ 13 ოქტომბერს სტარტინ ჯორჯიას გამოფენაზე, სადაც სპეციალურად ყველაფერი იყო მოწყობილი სტარტაპერებისთვის. საკმაოდ დიდი გამოხმაურება მოყვა ჩვენ შეთავაზებას და ახლა უკვე მინდა რაღაცნაირად შევაჯამო ეს ჩვენი ურთიერთობა. 13 ოქტომბრიდან დაიწყო უშუალო სტარტაპერებთან ერთად, უამრავი სტარტაპერი გამოეხმაურა ამ ჩვენს ინიციატივას. ეს არის ჩვენი სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში ყველაზე ხელმისაწვდომი შეთავაზება სტარტაპერებს. ეს არის ჩვენი წვლილი მცირე ბიზნესის განვითარებაში და რაც მნიშვნელოვნად გასაზღვრავს, რა თქმა უნდა, ქვეყნის ეკონომიკის განვითარებას, ჩვენ ეს ღრმად გვჯერა და ამიტომ ხარდამხარ მცირე ბიზნესის მხარდასაჭერად დირსი თავის ქალაქში სთავაზობს სტარტაპერებს სამუშაო სივრცეებს და შემდგომარეობს პირობები. პირობები მდგომარეობს, მაგრამ პირველი წელი მოიხსენებათ საკმაოდ რთულია ბიზნესის დასაწყებად, უამრავი გამოწვევა უნდა დაძლიონ სტარტაპერებმა და ვფიქრობთ, რომ ერთ-ერთი გამოწვევა არის სამუშაო სივრცის კომპონენტის პრობლემის გადაჭრა, მოგვარება და სწორედ აქ ვფიქრობთ, რომ კარგი შეთავაზება, ერთი წელი, ერთი ლარი. ეს არის ჩვენი სიმბოლური ხა მათთვის. დიახ, ეს არის ჩვენი შეთავაზება, ნამდვილად ყველაზე ხელმისაწვდომი, ეს არის სრულიად სოციალური პასუხისმგებლობა და ფიქრობ, რომ ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა. ფიქრობ, რომ ეს მათი წარმატებული სტარტისთვის არის ჩვენი ხელგაწყვილი და ფიქრობ, რომ დირსის ქალაქში სტარტაპერებს წარმატებული სტარტი ექნებათ და ამისთვის ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ. ძალიან კარგი ქეთი, არაჩვეულებრივი შეთავაზება. მე პირადად საკუთარი გამოცდილებიდან შემიძლია ვთქვა, რომ ბიზნესისთვის პირველი წლები გაცილებით უფრო ესეთი კრიტიკულია და მისთვის დაზოგვა თანხების ისეთი როგორც არის იჯარის თანხა, საკმაოდ აწყება ხოლმე ბიზნეს. ეს არის ძალიან კარგი შეღავათი, რომელიც შეიძლება, ასე ვთქვათ, სხვა განვითარების, სხვა მიმართულებაში ინვესტირდეს. შესაბამისად ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, პარტნიორი გეყოლებათ ამ მიმართულებით და ალბათ უკვე ყავთ ხო? და ასე დავზენდირო, რა თქმა უნდა, ჩვენი ქალაქი, დირსის ქალაქი სთავაზობს არამხოლოდ სამუშაო სივრცეს, არამედ სრულიად გარემოს. გარემოს, რომელიც აგავსებს ინსპირაციით და შთაგონების წყაროა. ეს ნამდვილად საკუთარ თავზეც მაქვს გამოცდილი. შესვენების დროს შეგიძლია, რომ გაისეინო ან ღია კაფის სივრცით ისარგებლო და იქ იმუშაო. ნამდვილად სიმართლე გითხრათ, ველოსიპედით შესვენების დროს ნამდვილად არ ვარჯიშობ ხოლმე, მაგრამ ამის საშუალებაც აქვს ჩვენ სტარტაპერებს და ყველა იმ ადამიანს, ვინც ამ მიმართ მაცხოვრებლების გარდა, ვინც საქმიან დროს ჩვენთან გაატარებს. ანუ ეს არის ადგილი, სადაც შეიძლება ლანჩი, პიკნიკად აქციო და
ეს ნამდვილად ასე აქ გჭირდება სიმწონე, გჭირდება ბუნებასთან სიახლოვე და ვფიქრობ, რომ ამ დროს ადამიანი მეტად ნაყოფიერი, მეტად პროდუქტიულია და გამორჩეული გარემო ძალიან კარგი. ქეთის ხათაშორის სწორედ აი ამას ამტკიცებს უამრავი საერთაშორისო კვლევა, რომელიც ადასტურებს იმას, რომ ტრადიციული საოფისე სივრცეები კარგავს თავის აქტუალობას და დამსაქმებლები ცდილობენ, რომ შექმნან თავის თანამშრომლებისთვის მრავალფეროვანი გარემო, რომელიც მოიცავს თანაზიარ სივრცეებს, სოციალური კომუნიკაციისთვის სივრცეებს, გარე გამწვანებულ სივრცეებს, ასე რომ ფიქრობ, რომ მსგავსი დროის შესაბამისი გათვალისწინებით, ბუნებრივია მსგავსი ტენდენციების გათვალისწინებით, ის რომ საოფისე სივრცეები კარგავს აქტუალობას, სწორედ ამიტომ დირსი გამოდის ინიციატივით და მომხმარებელს თავაზობს 6 ახალ პროდუქტს. ეს არის სამუშაო სივრცეები, ეგრეთ წოდებული co-working space-ები, სამუშაო საზიარო სივრცეები, რომელიც ესე გადავთარგმნეთ, ასევე არის office with desk, ანუ აბსოლუტურად აღჭურვილი საკონფერენციო შეხვედრების ოთახები და ასევე სახელოვნებო მეწარმეებისთვის სახელოვნებო სივრცეები, საკმაოდ დიდი გამოხმაურება აქვს ჩვენთან სწორედ ამ მიმართულებას, art space-ებს, ანუ სახელოვნებისთვის და სწორედ ერთ-ერთი სტარტაპერის დღეს მინდა რომ მისი ნამუშევარი გადმოგცეთ სამახსოვროდ და საჩუქრად. ერთ-ერთი სტარტაპერი ქალბატონი, ქალბატონი ფატი, რომელიც 13 წელია საჯარო სამსახურის თანამშრომელი გახლდათ, გადაწყვიტა რომ დაიწყოს თავის ბიზნესი და ხელნაკეთ სამკაულებს აკეთ ამზადებს. ჩვენ მას ძალიან გულშემატკივრობთ, მინდა რომ სიმბოლურად ეს გადმოგცეთ საჩუქრად. ძალიან დიდი მადლობა. და მას წარმატება უსურვოთ, ის უკვე საკმაოდ წარმატებებს აღწევს თბილისის მოდის კვირაულზეც კი მიიღო მონაწილეობა და ჩვენ სტარტაპერებს ძალიან გულშემატკივრობთ სამუშაო სივრცის გარდა ჩვენს გულთბილ გულშემატკივრობას, მხარდაჭერას, ყოველ გავაკეთეთ. ეს არანაკლებ მნიშვნელოვანია ბიზნესისთვის. ანუ ეს ყველაფერი ეწყობა თქვენთან. არის მრავალპროფილური, ასე ვთქვათ, სამუშაო სივრცეები, სადაც ყველა პროფესიის ადამიანს და პროფილის ბიზნეს შეუძლია აწარმოს თავისი საქმიანობა. ქეთი, როგორია დატვირთულობა, ანუ დღესდღეობით, როგორც ახსენეთ, გამოხმაურება საკმაოდ მაღალი იყო და ბევრი, ასე ვთქვათ, სტარტაპერი მეწარმე დაინტერესდა თქვენთან თანამშრომლობით. დღეს როგორი მოცემულობაა და ვთქვათ, როგორ დაიტვირთება უახლოს 2-3 თვეში? დიახ, ან ჩვენთან მობრძანდებიან, ვარჩევთ მათთვის სივრცეებს, მათი კრიტერიუმების გათვალისწინებით. სწორედ გამოფენაზე გვქონდა კითხვარიც წაღებული, სადაც გვაინტერესებდა მათი მოთხოვნები, რომ რა შეიძლება რეალობასთან ფეხდაფეხ ყოფილიყო ეს ჩვენი შეთავაზება. გვაინტერესებდა, რამდენი ადამიანი ყავთ დასაქმებული, როგორი გეგმები აქვთ, როგორი სამუშაო გრაფიკი აქვთ და ასე შემდეგ. უამრავი, ხო, რა უპირატესობას ანიჭებენ სამუშაო გარემოს შერჩევისთვის. ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის და სწორედ აი ამ კრიტერიუმების მიხედვით ჩვენს ქალაქში მათ ურჩევთ, მათ ადგილებს და სხვათაშორის ძალიან გვიხარია, რომ ერთ-ერთი სტარტაპერი მობძანდა ჩვენთან, გვითხარა რომ არა დირსის შეთავაზება, ალბათ მისი იდეა ჯერჯერობით ისევ იდეად დარჩებოდა და ეს ჩვენთვის ძალიან დიდი მოტივაცია და ასე ვთქვათ, შემართებით შეგიძლიათ გააგრძელოთ ეს მიმართულებათან იმ ფონზე, რომ თქვენ აცხადებთ და საქმითაც ადასტურებთ იმას, რომ დირსი არ არის მხოლოდ საცხოვრებელი კომპლექსი, არამედ ის არის უფრო მეტი. დიახ, სწორედ ამის ქვეშ ერთიანდება, რომ დირსი არ არის მხოლოდ საცხოვრებელი ადგილი, დირსი უფრო მეტია და დირსი არის ადგილი წარმატებული სტარტისთვის. ძალიან კარგი, მიხარია, რომ ბიზნესი, მსხვილი ბიზნესი ეხმარება დამწყებ ბიზნესს. რაც შეეხება დირსის ძირითად მიმართულების განვითარებას, ამაზეც მოკლედ რომ გითხრა ქეთი, რა ეტაპზეა დირსის განვითარება, როდის იგეგმება შემდგომი ფაზების დაწყება და როდის მოგვაწუდით, ასე ვთქვათ, აი ამ ინფორმაციას და პრეზენტაციები როდის ჩატარდება ახალი აქტიური ფაზაზე ვართ. ახლა საბოლოო დეტალები ზუსტდება უკვე ჩვენი რამდენიმე ეტაპიანი მშენებლობის და ინვესტიციის რამდენიმე ეტაპის შესახებ. წლის ბოლოსთვის ფიქრობ მომხმარებელს ექნება სრული ინფორმაცია უკვე ხუთივე ეტაპის შესახებ და ინვესტიცია მოგეხსენებათ 1 მილიარდ ნახევარს გადააჭარბებს. მეორე ეტაპისთვის ვემზადებით, რომელიც არაერთხელ დავაანონსოთ თქვენი ეთერის საშუალებით. ეს არის 8 ჰექტარი ბულვარისა და პარკის მშენებლობა და ასევე ნოემბრის თვე გვექნება ძალიან აქტიური ახალ რეალობასთან მორგებული შეთავაზებით მიმართავთ მომხმარებლებს გაყიდვების კუთხეში.
კუთხით, ვისაც პირველი ეტაპის ბინების შეძენა სურს და ის შეუძლიათ რომ მოასწრონ ამის გაკეთება და ნოემბერში კვლავ აქტიური შეთავაზებებით დაგიბრუნდებით. ძალიან კარგი, თქვენი შეთავაზებები იქნება მრავალფეროვანი, სხვადასხვა სეგმენტზე, ჩვენს ინსპირაციულ გარემოში. დაბადებით კიდევ ერთხელ დაადასტურებთ იმას, რომ დირსი უფრო მეტია ვიდრე ასე თქვა საცხოვრებელი კომპლექსი. ქეთი, ძალიან დიდი მადლობა, როგორც ყოველთვის გამორჩეულად საინტერესო რესპონდენტობისთვის და სტუმრობისთვის. წარმატებას ვუსურებ დირს, აშ ჯორჯიას და მრავალ ასეთ ასე თქვა მსხვილ ინვესტორს ქვეყანას, რათა კიდევ უფრო მოწინავე პოზიციები დავიკავოთ ბიზნესის რეიტინგში მომავალ წლებში. დიდი მადლობა. მადლობა. მადლობა ლიკას და ქეთის ამარაჩვეულებრივი ამბის გაზიარებისათვის. დარწმუნებულია, რომ მათ შორის დირსის კომპლექსში სტარტაპებსაც გავიცნობთ, რომლებიც იქ დაემკვიდრებენ ბინას და მათ შესახებ ძალიან ბევრ წარმატებულ ისტორიას გაუზიარებთ ბიზნეს მედია საქართველოს გაცემების ეთერში და არა მხოლოდ ვებგვერდზეც ძალიან საინტერესო ამბებს მოგითხრობთ. მადლობა მათ კიდევ ერთხელ ამარაჩვეულებრივ შეთავაზებისათვის, სტარტაპებისათვის და ჩვენთვის, რომ გვაქვს ასეთი კარგი ამბების მაყურებლისთვის გაზიარების უფლება და შესაძლებლობა.